Ez datuk Enciashvilis ahali simghera romelic Diana Khurdzgaiastvis daizara. Mumghrali sakartvelos aghdgomis prtsqinvale dghesastsaulis dghebshi estumra da simgherats chatsera. Gulit datserel simgheras gulit vasruleb, mitkhra Diana Khurdzgaiam intervyus dros, romelic sastomro Redisonshi shedga. Ez gansakutrebuli imit aris, rom amas asrulebs Diana, chem usaqvarlesel da romsats zaan dipatusts. Da, qolaze kargi da mtavari chemtvis qolotvis aris is. Odată ce am să ne amuşevars, eu pleva, își te adamin o gust dian. Nu întoarme bule, profesionalitatea visa cumis. Simgera rotesat zamot is gulitan da, olisit cuva, răgat snairat şeit levaro, gaita viso, albat. Este cu emis nișani rom, simgera şedga. La ce xodra să intereseze istoria acus? Iga Maulud Nelizari, datuk Enciashvilis gaotseba da shemdeg didi megoproba. Maulud Nelizari Diana Khurdzgaias prodiuserse kutnoda, romelic akhalgazrda musikos, matdan tanamshromlobas tavazobda. Kontakti shedga. Ეს არის ალბათ ის რომ დღეს ჩვენ ერთად ვმუშაოთ. მთავარია რომ შედგეს ორი ადამიანი, რომელთაც ესმით ერთმანეთის. Ანუ მე ძალიან მომწონს თუ რასაც აკეთებს დათო. Da, albat masat masat, tu masat vaketez, mai rău. Auzi le văd rău, că scotășoris mi da au niște norob, adiana aketez, așa cartul albums, da, talin mihari, rume actiura, torcea moli, mi se set cot cartul albumis, am așa ceva. Adiana asta, ce mi un tauresi, mizani, ce mi un tauresi, principiu, pro, așa set cot, Aris Diana s-a megoprobă, mitresa. A, da, am întinare a cheda, cu că e trebuie să sacă. Poate și ori stau idan me tata și meși. Se va trebui să fie Diana s-a megoprobă. Ai să se haga vigere, ai ia. Nu to ca să, nu to. Ara, Diana s-a megoprobă, bat Moscova și Varsculavia, estrada, nu ți-i smară, pocutam, să-ți acceda mie în șehida, zavem asupra sunt ghebul, nu sunt mai tros. Magram, ești ce mi-și șegui, să ai tot gata, ti-va fi. Madlot, ara, ne merit o doi masrom, es pro, ne merit o doi oba, me este cam ufita de haganeceni, de tu era de me, irikit micu astrom, ragat sa saulo, mitumet astrom, da tu ari fantasteuri, mumgherali, fantasteuri, vocalisti, fantasteuri, compozitori, da, mizgan, zalim, beri ragat sa șeile, bai sau. Odio, Aurora! 15 წელია სცენაზეა. Მისთვის მნიშვნელოვანია იმ ადამიანების გვერდში დგომა, რომლებიც გულშემატკივრობენ. Ცხოვრობს აქტიური და საინტერესო ცხოვრებით. Გარდა სიმღერისა აქვს ფონდი, რომლის დახმარებითაც ნიჭიერ ახალგაზრდებს ოცნებების ასრულებაში ეხმარება. Მუშაობ და ძალიან მიყვარს მუსიკა, იმიტომ რომ მუსიკა ჩემთვის არ არის მოდა, ანუ რაღაც რაღაც სხვა, ანუ გართობა და რაღაც, ეს არის ჩემი ცხოვრება და ის ჰაერი, რითიც მე დაარსებობ და ვსუნთქავ. ასევე მუშაობ და რაღაც სოციალურ თემებთან მაქვს შეხება, იმიტომ რომ მე თვითონ გავიარე რაღაც ცხოვრების პერიოდი ისეთი და ახლა თუნდაც ერთ ბავშვს რომ დავეხმარო და რაღაცა გავაკეთო, იმითი ვარ ბედნიერი და ასევე ალბათ ყველაზე მთავარი როლი რომ ვარ დედა. Მეუღლე, მაგ ძალიან თბილი ოჯახი და ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის ოჯახი, იმიტომ რომ სადაც არ უნდა ვიყო, ხო აი შემოვდივარ ჩემ სახლში და აი ყველაფერი მავის ყველა, რაც არ უნდა დაღლილი ვიყო, რაც არ უნდა მთელი დღე ვმუშაობ ხოლმე ზოგჯერ, შემოვდივარ სახლში და რომ ხედავ რა ის პატარა, რომელიც დაკონტროლშობს აქ, ეს რომ გაიღიმებს და რომ დამიძახებს დედა, ჩამეხუტება, ამაზე მეტი ბედნიერება არაფერი არ არის. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში იშვიათად ახერხებს ჩამოსვლას, იგი მას არასოდეს ივიწყებს. მისთვის სამშობლო ყველაფერია, სხვა ემოციებს აღზრავს. ეს მისი ნაწილია, რომელიც გამუდმებით ენეტრება. ცდილობს თავის მშობლიურ მხარეს ყოველთვის ოჯახთან ერთად ესტუმროს. ამჯერადაც მათთან ერთად ჩამოვიდა. საქართველო არის სული,
guli, bedniereba, ghimili, chemi bavshoba da qualaferi is rats qovltvis chems gulshia, sadats arunda viqo, me bedniere var sakartveloti, ara marto mi aramet chemi ojaghi, imto mi ukhedavt imsar chem meugle rusia, kho, me kartuli traditsiebit vtskholob, sva nairat ar sheileba, chem shuli dadis kartul tsokvebze იმიტომ რომ მე მინდა რომ მას კონდეს შეხება დედამისის სამშობლოს მიმართ. იცით რამ ხელა მონატრება მაქვს? Ai ძალიან დიდი მონატრება მაქვს საქართველოს მიმართ. Ჩვენ არ ვცხოვრობთ ისე რომ რაღაცნაირად დახურული ცხოვრება რომ კონდეს ჩაკეტილი რაღაც. Მე ჩემ სახლში ყოველთვის ხალხია, ყოველთვის სტუმრებია, ყოველთვის რაღაც აი ძალიან დიდი ბედნიერებაა, იმიტომ რომ მე თვითონ არ შემილია სხვაგვარად. Ar შეიძლება აფხაზეთის დავიწყება, რომელიც მის ბავშვობასთან ასოცირდება. Ეს ის ადგილია, სადაც ლამაზი ბავშვობა, მოგონებები და ტკივილიანი მონატრება დატოვა. Რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი სახლი, ჩემი ძალიან ლამაზი ზღვა, ძალიან ხშირად ჩავდიოდი ადადაგებზე და ჩემზე ბედნიერი არავინ არ იყო, იმიტომ რომ ყოველთვის მივილტოდი სახლისკენ და ყოველთვის მენატრებოდა იქაურობა, ყოველთვის აი დედა, სახლი, აი ყოველთვის რაღაც არ მყოფნიდა ხოლმე და აი ეს ჩამჩა გულში. დიანა ღურცკაია აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს საქართველოში შეხვდა. მან თბილისი უკვე დატოვა, თუმცა როგორც დაკვირდა, ზაფხულში თბილისი ისევე სტუმრება. მანამდე კი მან საღდგომო მივეცოდა კიდევაც საუკეთესო სურვილებით. მინდა სულ ყველას მიულოცო, ყველა ქართველს, ყველა ადამიანს. Da, ყველას გაუთენდეთ ბედნიერი აღდგომა და რა ვიცი, ბედნიერებას უსურვებ ყველას, იმიტომ რომ როცა ჩემი ხალხი ბედნიერია, როცა ქართველი ხალხი ბედნიერია, როცა ქართველ ხალხს ღიმილი ადევს სახეზე, მე ამით ვარ ბედნიერი. შეიძლება ის მე რაღაცნაირად ვერ დავინახო, მაგრამ ის შევიგრძნო. ხალავ სიცოცხლეო ხერატიალი.